დეტალურად გავიარეთ საქართველოს ამერიკას შორის სულ ახლა ხანს გაფორმებული მემორანდუმის პირობები. ჩვენი ამოცანა, რაზეც მივიღეთ სრული მხარდაჭერა ამერიკული მხარისგან, არის ის, რომ ქართული შეიარაღებული ძალები ამ პროგრამის შედეგად იყოს სრულმზადყოფნაში საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის ამოცანების განსახორციელებლად. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ, რომ პირველად ხდება, როდესაც ჩვენი პარტნიორი ქვეყანა გვეხმარება არა იმაში, სადაც ჩვენ ერთად ვართ, ერთად ვიბრძვით, სამშვიდობო მისიები იქნება ეს თუ ნატოს ოპერაციები, არამედ გვეხმარება იმისთვის, რაც ყველაზე უფრო მეტად ჭირდება ქართულ სახელმწიფოს. საქართველოს შეიარაღებული ძალების მზადყოფნის პროგრამა, ასე ქვია ამ პროგრამას, იქნება დასაწყისი, იქნება გარდამტეხი მომენტი და დასაწყისი პრინციპულად ახალი ერის, ახალი განვითარების საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის. ეს ემსახურება, კიდევ ერთხელ ვამბობთ, არა მხოლოდ იმ მიზანს, რომ ჩვენ ჯარები იყოს თავსებადი ნატოს შეიარაღებულ ძალებთან, არამედ პირველ რიგში და უმთავრესად ასრულებდეს თავის თავდაცვისუნარიანობის, ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის ამოცანებს. როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ვარშავის შემდეგ საქართველო იქნება უფრო ძლიერი, ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება, თუ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არა, სწორედ ამ სიძლიერის. ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა ამერიკელ სამხედროებთან ერთად, ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად გავატაროთ სრულიად საქართველოს შეიარაღებული ძალები, მისი ყველა დანაყოფი, ყველა ასეული, ყველა ბატალიონი, ყველა ბრიგადა ამ პროგრამის საშუალებით პრინციპულად ახალი სწავლების რეჟიმზე გადავიყვანოთ, ახალი ტიპის აღჭურვილობით, ახალი ტიპის შესაძლებლობებით, რომელიც არასოდეს ქართულ ჯარს აქამდე არ ქონია. ხვალ გავაგრძელებთ უკვე შეხვედრებს სახელმწიფო დეპარტამენტში, ვინაიდან მემორანდუმი ითვალისწინებს რამოდენიმე კომპონენტიანია და ითვალისწინებს ისეთ შემადგენელსაც, რომელიც პირდაპირ მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს საკეთებელი არ არის. მიდარწმუნებული ვარ, რომ ხვალმდელი დღეც ისეთივე სამუშაო ატმოსფეროში წარიმართება, როგორც დღეს თავდაცვის უწყებაში, და ჩვენ საბოლოო ჯამში ამ მოლაპარაკებების შედეგად მივიღებთ უკვე სრულფასოვან ორიენტირებს პროგრამისთვის, რომელიც წლის ბოლომდე უნდა დაიწეროს და დასრულდეს. სექტემბერში ჩვენ უკვე ველოდებით პირველ მისიას ვაშინგტონიდან თბილისში ამ ურთიერთობების გასაგრძელებლად, და კიდევ ერთხელ ამბობთ, წლის ბოლოს ეს პროგრამა უკვე იქნება დამთავრებული, იქნება სრულყოფილი და 1 იანვრიდან ჩვენ ერთად შევუდგებით ამერიკელებთან ერთად შევუდგებით მის განხორციელებას. ჩვენ ჩავატარეთ კონსულტაციები ჩვენ ამერიკელ კოლეგებთან. მთავარი თემები განხილვის იყო მომავალი სამი წლის სამხედრო თანამშრომლობის პერსპექტივა, პრიორიტეტული მიმართულებები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ განვიხილეთ, ეს არის ახალი პროგრამა, რომელსაც განახორციელებს ამერიკის შეერთებული შტატები, ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოში. ეს არის ეგრეთ წოდებული საქართველოს მზადყოფნის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი შეიარაღებული ძალების თვისობრივად ახალ დონეზე მომზადებას ამერიკელ ინსტრუქტორების მიერ. ეს არ იქნება მხოლოდ ქვედანაყოფების მომზადება, არამედ საუბარი არის ინსტიტუციურ ცვლილებებზე თავდაცვის სისტემაში, ყველა მიმართულებით, დაწყებული პირადი შემადგენლობის მართვით, დამთავრებული ლოგისტიკური საკითხებით და რესურსების მართვით. ეს არის, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის გარღვევა ჩვენ ორფერ ურთიერთობებში, ისედაც ძალიან აქტიურ და ძალიან ნაყოფიერ ურთიერთობებში. ეს პროგრამა პრაქტიკულად მოგცემს ჩვენ საშუალებას, რომ შეიარაღებული ძალები მოვამზადოთ უფრო უკეთეს დონეზე, ავამაღლოთ მზადყოფნა და ჩვენი ქვედანაყოფები იყვნენ მზად, აწარმოონ თავდაცვის ოპერაციები იმისათვის, რომ უპასუხონ მთავარ საფრთხეებს ჩვენ ეროვნული უსაფრთხოებისთვის.